საკმაოდ დაძაბული და რთული მატჩი გამოვიდა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ერთმანეთის კონკურენტები ვართ, მე ესე ვთვლი, შესაბამისად გუნდებიც თანაბარი ძალისები არიან, თელავი უფრო ძალისმიერ ფეხბურთს თამაშობს, შესაბამისად ორივე ტაიმი ძირითადად უფრო გრძელი გადაცემებით, ორთაბრძოლებით ჩაიარა და ნაკლები მომენტები იქნებოდა კარებთან, თუმცა პირველ ტაიმში უფრო ვფიქრობ, რომ ჰქონდა მომენტები, სადაც შეიძლებოდა რომ გოლი გაგვეტანა, მაგრამ დღევანდელი თამაში თვლი რომ ლოგიკური იყო ფრენოლით ნოლი, თვითონ ამინდიც განაპირობებს ხოლმე ყოველთვის თამაშის ხარისხს და საკმაოდ მძიმე და ჩახუთული გარემო იყო სიცხიდან გამომდინარე და შესაბამისად თვითონ თამაშის ხარისხზე ამანაც იმოქმედა. ნუ ჩვენი მიზანი არის რომ ეროვნულ ლიგაში ადგილი შევინარჩუნოთ და უკვე მიმზვანდებით შემდგომი თამაშებისთვის და მნიშვნელოვანია რომ ნაყოფიერი მოსამზადებელი პერიოდი გავიაროთ ახლა, რომელიც არის პაუზას დროს.